მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი. ტექნოლოგიების ეპოქაში, მაშინ როცა არსებობს Facebook-ი, Instagram-ი, უამრავი სოციალური ქსელი, უამრავი აპლიკაცია, სადაც შეგიძლია ადამიანები გაიცნო, სპეციალური აპლიკაციები არსებობს გაცნობის, დაოჯახების, შეყვარების, გამიჯნურების, მაგრამ ჩვენ ხო ტრადიციების მოყვარული ხალხი ვართ. ამიტომ ტრადიციებს არ ვღალატობთ და საქართველოში დღემდე შემოვინახეთ ისეთი სერვისი, რომელსაც დაოჯახების ცენტრი ჰქვია. მოდი ვნახოთ სიტუაცია დაოჯახების ცენტრში. დათუნა, გამარჯობა. გამარჯობა. მე მგონი სწორად შემოვედით, ხო, გაცნობა დაოჯახების ცენტრი. დიახ, მოგბრძანდით. მოგბრძანდით, აბრძანდით. მადლობა, ცოტა გვეჩქარება, მაგრამ ყველაფერს აგიხსნით, რაც გვინდა. მოკლედ, ჩემი ულამაზესი დათუნა და თუ შეიძლება ვინმე ისეთი გოგონა რომ მოუძებნოთ, რომ აი ეს ოჯახი შედგეს. აჰა. ხდებით ხომ? ანუ რა შემოგთავაზებთ დათუნა? კარგი, მოდი დავიწყოთ. ესე იგი გოგონას ვეძებთ. დიახ. დიახ. და თქვენ როგორი გოგო გდებავთ? აი ჩვენ ყავს სუსტი, ძვალმსხვილი, უშვილოშვილიანი, მრავალშვილიანი. აი აქ გაბოზებული და მე ისევ გზაზე დამდგარი. არა, ერთი წუთით რა თუ შეიძლება როგორი იყოს იცი? აი პატიოსანი, გაუთხოვარი გოგო მინდა ჩემი დათუნასთვის. არა, იცით, ეხლა თქვენ თუ აქ ანგელოს ეძებთ, აქ ნამდვილად ვერ ნახავთ ანგელოს. აქ უბრალოდ აუთლეტ პროდუქცია წარმოდგენილი. ანუ აქ არის ჩამოწერილი საქონელი. ანუ ერთი აი ხა ყოველას ყველაფერი იდეალურად ვერ ექნება. ანუ ყოველას რაღაც ნაკლი მაინც აქვს. გასაგები, ანუ ჩამოწერილი, მაგრამ პატიოსანი არ ყავთ, ანუ. აი ყავს პატიოსანი, მაგრამ ნახეთ როგორ, აი მაგალითად, მოიცე მოვძებნო ეხლავე, პატიოსანი და ქარაფუტა. ყავს ასევე პატიოსანი, მაგრამ ცოტა ლენჩი. ასევე პატიოსანი და ლენგვერა. არა, ლენგვერა არ მინდა. იყო ერთი ლენგვერა და გაუში. პატიოსანი ჭკვიანი თუ ყავთ. ვაიმე, პატიოსანი ჭკვიანები ყავდა, მაგრამ ტაციაობა იყო. თქვენ თუ გნებავთ ნომერი დამიტოვეთ და დაგირეკავთ მე, როგორც კი. არა, ნომერს ვერ დაგიტოვებთ, იმიტომ რომ გვეჩქარება, ეხლა ბავშვი 13 წლის არის და უკვე რაც უფრო სტრაფად იქნება. ხო, კიდე რა შემოგთავაზებ რაში? კარგი, მაგრამ მაშინ ტიპაჟი რომ მითხრათ, აი როგორი ტიპაჟის გოგო გნებავთ თქვენც და მაგის მიხედვით. მე გეტყვით რა, იცით რა არის, ბოდიშ დათუნა უნდა იყოს თეთრი, ფითქინა, ლამაზი, ასუფთავებდეს, რეცხავდეს, ყველაფერს უნდა აკეთებდეს. აა, აი თეთრი, ლამაზი, ფითქინა, რო რეცხავს, ეგეთი. მგონია რომ თქვენ სარეცხის მანქანა უფრო გნებავთ. და არა გოგონა. ძალიან ირონია იყო ხო ეს ყველაფერი? არა, დათუნა. კარგით. კიდე რა ვარიანტი? აი ეს გოგონა რომ ნახოთ, შეხედეთ. ჩვენ თავით იქიდან. აი ეხლა ეს გოგონა არის, თოთ ახალი არ არის, მაგრამ ახალივითა. მე მგონი არ არის ცუდი ვარიანტი. ანუ ახალივით რას ნიშნავს? ანუ როგორა? ანუ ნახეთ, გათხოვილი იყო, მაგრამ ექიმის მეუღლე იყო და მხოლოდ აი რაღაცა სალონის სახლი აი ესე იყო რა, ანუ სხვაგან არც არ. ხო, არ ვიცი, დათუნა ამოიდა შენს გეხვეწები ხმაშულო რა. აა, რავი. ვიცი, აი როგორი გოგო მინდა რომ იყოს. მოდი მე გეტყვით რა. აი იცით როგორი გოგო? აი ხა მე ზოგადად დედამთილების კატეგორიას არ მივეკუთვნები, ისეც აი პრეტენზიული დედამთილები რო არიან, არას. პირიქით, თავისუფალი ქალბატონი ვარ საკმაოდ და მინდა რომ ჩემს შვილსაც თავისუფალი ურთიერთობები ჰქონდეს. ესე იგი, რა მინდა, როგორი გოგო მინდა, იცით? კარგი ლამაზი, არ უყვარდეს ჭამა, გამხდარი, თხელი, კარგი გენეტიკით. გვარი რო ჰქონდეს, ბაგრატიონი ძალიან მაწყობს. თვითონ ამ გოგოს მშობელი რო იყოს იურისტი, მაგალითად, мама რო ყავდეს იურისტი, დედა ექიმი. ეს გოგო დიასახლისი იყოს და მასაჟსაც რო აკეთებდეს, აი ესეთიც მინდა. უი, დათუნა, გიყვარს ძალიან მასაჟი? არა, დათუნას არა. მე მინდა მასაჟი, რომ იცოდეს, მარილები მაქვს და ხშირად მინდა რომ საღამოები ცოტა გამიკეთოს ხოლმე. კარგი, უი, ეს გოგონა ხარ. ანა, მოდი ჩვენთან. ოჰო, კარგად დააკვირდი. აი, აბა ეს გოგონა ნახეთ. ძალიან კარგი გოგოა, უბრალოდ ცოტა დაბალია. არა უშავს, მაშინ რა ვიცი, რას ვიზავთ. შეგვიძლია მაღალი გოგონებიც განახოთ, აი მაგალითად. აი ეს გოგონა მაღალია საკმაოდ და თან ის ხო, არა, ცუდი გოგო არ არის, მაგრამ მე მაინც ეს მომწონს, უფრო კარგი სახე აქვს. ანუ მოიცე დედიკო, ესე იგი როგორც მივხვდი, რომ შენ მოგწონს ამ გოგოს სახე და ამის ტანი, ხო? გასაგებია. იცი რა უნდა გითხოთ, მე ვიცი ხა ჩემი შვილის ზოგადად. დიახ. დამკიდებულში. იცი რა მაინტერესებს? აი არ შეიძლება ისე რომ თავი რომ ამის დავტოვოთ ამ დაბალი გოგოსი და იმ მაღალის ფეხებს რომ შეუერთოთ, ანუ თავი ტანი იმის და გამოვა იდეალური. ხა ბატონო, რას ლაპარაკობთ? ესენი ცოცხალი ადამიანები არიან. ფაზლი კი არ არის.
რანაირად შეიძლება რომ ის იმის თავს მივამაგრო? ხო, აბა ეს გოგო რომ მომწონს უფრო სახეზე. ხო, არა, ეს უფრო მოწონს და იმიტომ. ვიცი, არ ვიცი. კაი, არ გვინდა ეს მოკლედ, ხო? რავი, აი მე მაგალითად ჩემზე რახანა ის მოგწონთ. შეგვიძლია მასაჟებზე ვატაროთ, ცურვაზე, ცოტა ვიტამინებიც მივახმაროთ, რაღაცა 16-ში რაღაცას იმას იზავს რა. ხო, არა, არ გვინდა ახლა, ნუ არ გვინდა შულო ახლა. კი, კი, მინდა რა დექთ, ხო, ძალიან მინდა. მინდა. რა თქვია, გინდა რა არის? ამის სახეობს მინდა. მინდა, მინდა. რა გინდა რა, მოიცადე ერთი წუთი და ნუჩქარობ, კაცო. არა, არ გვინდა ეს. ახლა დასაწუნი კი არ აქვს ამ გოგონას, მაგრამ ნუ უფრო მაღალი იქნებ ყავდეთ რა. რახან მაღალი გნებავს და ანუ ეს გოგო მოგწონს ძალიან. თქვენ შეგიძლიათ 150 ლარი დაამატოთ და გავწელავთ ამ გოგოს. კარგი, მომწონს ეს გოგო და როგორი წარსული აქვს? ხო, აი, კაი, სწორი კითხვა დასა ბავშვმა. ძალიან სუფთა წარსული აქვს. ხო. კი, ძალიან სუფთა. რაღაცა ანუ 10 ჯერ არის გათხოვილი და 10-ვე ჯერ დაენგრა ოჯახი, მაგრამ აი ყოველთვის იყო იმათი ბრალი. აი ამის ბრალი არასოდეს არ ყო. აი დაჩაგრული გოგოა რაღაცნაირად. იცით რა, ცოტა დაუჯერებელი ხარ, როგორ 10 ჯერ იყო გათხოვილი და 10-ვე ჯერ მამაკაცის ბრალი იყო. კი, კი, მაგრამ რა ვიცი, ახლა არ გაუმართლა. აი კიდე ერთი გოგო დავნახე, აბა რომ შეხედოთ აი აქ თუ მოგეწონებათ. არა, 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 ეს არ ახლა, ნუ რა არის ახლა, ეს ზედმეტად გამომწევათაცვია აშკარად. აუ, რა კაი გოგოა? რა არის კაი გოგო, კაცო, ზედმეტად გამომწევია, მაჩვენია. კაი რა დედა, მინდა ეს თქო. აი რა არის, კაცო? მიყიდე. რა თქვია, მიყიდე, მიყიდე, მიყიდე. ჩუპაჩუპსი კი არ არის. ხო, რა ვიცი, აი თქვენ უნდა არჩიოთ ახლა რომელი ვარიანტია. აი ეს გოგო მომწონს უფრო რა ვქნა რა. მაინც ანუ ეს გოგონა, შენი და გაესაუბრო, ეგრე არ არის ახლა შენ მოგწონს და გინდა და წაიღო? ადამიანია ეს. უნდა გაესაუბროთ, მაგრამ ნახოთ, აბა ამ გოგოსაც უნდა მოეწონო აუცილებლად. გამარჯობა გოგონა. ზდრასე გამომარჩეს. ხო. რომ მომიყოთ თქვენზე? რა ვიცი, აბა რა მოგიყო, საქმიანი ვარ. კიდე რა გაინტერესებს ჩემო ძმაო? აბა ჩემს ვეხმარები ხომ მე ღორის დაკლაში თუ კონკრეტულად გაინტერესებს როგორც ასეთი? რა კარგი უმორი აქვს რა დედა. ჯენ ჯანი უნდა ნახო ჯანი. ოხო, რას კილოიან ხორს რო თავს წავაცლი ხომ, ავა თუხთუხებ ხომ, როგორ მინდა ეყა. კაი მოხარშული ღორის თავი. აი, რა კარგი ეს გამოიძეს ინერცი. კარგი, მოდი იყოს რა ამას წავიღებ, თარას ფიქრობ. წავიღო, ზო, ზო, წავიღო. ამიღებ, წამოვიღებ, ხა რა არის რა ლაპარაკია, ვერ გავიგე. კარტოფილის ტომარაკია რა ვარ, წავიღე, წამოვიღე, მივიტანე, დავდე. ადამიანი ვარ მე მგონი, ხო? გური ბრაზიანი ყოფილა. რა მაინტერესებს, კარგი, თქვენ მე ბიჭები ხო არა გყავთ? აა, ანუ ორივე სქესე თანახმა ეს არა, არა, დათუნა არა, ჩემთვის მინდა, ეგ უკვე ბიჭი ჩემთვის მინდა რა. კარგით, მოიცავ ნახავ, ახლა შევათვალიერ, რა ვიცი, თქვენ შეგიძლიათ სხვა დროს მობძანდეთ ჩვენთან და მე განვიხილოთ. არ ვიცი, რა ვეღარ გავიგე უკვე, ანუ წარმოდგენილს შორის არც ერთი არ არის თქვენი მოსაწონი, დავიჯერო. იცით როგორ არის, აი ზოგს დიდი ტუჩი აქვს, ზოგს დიდი ყვა აქვს, ზოგს საერთოდ არ აქვს ყვა და საერთოდ არ აქვს ტუჩი და ისტორიაც არ აქვს კარგი და ისეთი გოგო არ ყავთ, აი ისტორიაც რო კარგი ქონდეს ყვაც და ტუჩიც. მომინდომა. დაცვა ამ საღამოს რა საკეთებ? ეს მისხებს. რა ვიცი, ანუ ისტორია კარგი, ყვა არ ქონდეს, ტუჩიც კარგი ქონდეს. ასეთი მე ვარ. კი, მაგრამ თქვენ ხომ თანამშრომელი ხართ? მე რა, მე ადამიანი არ ვარ, ოჯახი არ მინდა? რა ხდება, კაცო აქ? წავიდე და დავლიოთ ხავა, ხო შეიძლება რა? რა ხდება? გასათხოვარი არ, არც გათხოვილი არ ყოფილვარ, ძო. ადექი, ადექი? არა, სამედით, ერთი თუ მე არ გარგენ. ხავა მე გაჩერდი ერთი გააჩუმენა. დათუნა, დედა, მე აქ ვარ, მე მგონი შვილო. დათუნა, მე თუნა გამithვალისწინო, დედა. მე არ ვჯობდი ახლა. ერთი წუთით გადაცხოვეთ, თქვენ წაგირებ. ერთი წუთით. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი.